Facem, da, să facem o bună business. Ხედავთ რომ მიმდინარეობს შენებლობა, ეს დასრულდება ოქტომბრის ბოლოს, საკმაოდ მკაცრი ვადები აქვს დაწესებული, მინდა გითხრათ რომ ამ შენობაში თუ არ მეშლება 18-ამდე ბინა გარემონტდება სპეციალური პროექტით, ეს იქნება დაჭრილებისთვის, ადაპტირებული მათი მოთხოვნებისთვის, რაც შეეხება შეფერხება შენებლობის, ამდენად ჩემთვის ცნობილია 2012 წელს შეფერხდა და შემდეგ მაისში გაგრძელდა შენებლობა და ეხლა მიმდინარეობს სამუშაოები. Ar gacherebula, როგორც ministris bzanebits ipo dagegmeli 31 oktobers damtavrdeba 4 korpus. Ikneba gadasatsimat mzat binebi 881 binari am 4 korpushi.